ჩვენი პირველი ჰეშტეგი საპენსიო ასაკის გათანაბრებას ეხება. ახალი საკანონმდებლო ინიციატივის ერთ-ერთი ავტორი თეონა ჭალიძე, პოლიტიკური პარტია ახალი საქართველოს წარმომადგენელი, გვერდდება Skype-ით და შეგვიძლია ვქაუტონ თეონას, ვესაუბროთ ყველა იმ დეტალთან დაკავშირებით, რომელიც დღეს გაჟღერდა საპენსიო ასაკის კლებას თუ გათანაბრებასთან მიმართებაში. გამარჯობა ქაუტონ თეონა. მოგესალმებით, დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ ეთერში. პირველ რიგში მიზანი უნდა გავაცნოთ ალბათ მაყურებელს, რომელიც ამ ახალი ინიციატივის უკან დგას. მიმესალმებით ქვეს მაყურებელს, ეს ინიციატივა ვფიქრობ არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი იმისათვის, რომ ქვეყანაში რეალური თანასწორობა თუ გვინდა ჩვენ რომ მივიღოთ. ამ შემთხვევაში საპენსიო ასაკიც მიგვეჩნია, რომ უნდა იყოს თანაბარი ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც. და ეს ასაკი საქართველოს რეალური მდგომარეობიდან, დღევანდელობიდან გამომდინარე, უნდა იყოს 60 წელი. ჩვენ ამ თემაზე ვმუშაობთ უკვე რამდენიმე თვეა. სხვათა შორის იყო საუბარი იმაზეც, რომ თითქოს ეს მაინც და მაინც წინას არჩევნოდ რატომ გაცხადდა და აქამდე სად იყავით და ასე შემდეგ. აქამდე შესწავლის პროცესში ვიყავით. გიორგი ვაშაძე ახალი საქართველოს პარტია სულ რაღაც 1 წელია რაც არსებობს. რამდენიმე კვირა ამ პარტიის ქალთა ორგანიზაცია დავაფუძნეთ და სოციალურ სამსახურთან ერთად ამ თვეების განმავლობაში მიმდინარეობდა მუშაობა და კვლევა ამ საკითხთან დაკავშირებით. სწორედ ამიტომ მას შემდეგ რაც ჩვენ უკვე გვქონდა კონკრეტული ასე ვთქვათ ანალიზი ამ თემასთან დაკავშირებით, ამის შემდეგ გავაცხადეთ და დავიწყეთ იმაზე ფიქრი, თუ როგორ შეიძლება რომ რა ნაბიჯები უნდა გადაიდგას იმისათვის, რომ ჩვენ მიზანს მივაღწიოთ და ეს ასაკი გათანაბრდეს. დისკრიმინაციის აღმოფხვრა ახსენეთ თქვენ, რომ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი მიზანი. შრომით ბაზარზე ქალთა უფლებები ირღვევა უკვე წლებია ჩვენს ქვეყანაში, მაგრამ ინიციატივა რატომღაც წამოყენდა საპენსიო ასაკის გათანაბრებასთან დაკავშირებით. რატომ გახდა საჭირო მხოლოდ და მხოლოდ ამ მიმართულებით გვემუშავა და წამოგვეყენებინა ინიციატივა? იცით როგორ არის, სხვადასხვა საკითხებში ირღვევა ქალების უფლებები და ამ მიმართულებით ჩვენ რა თქმა უნდა თვალს არ დავხუჭავთ და არც ხუჭავთ მაგ საკითხებზე, მაგრამ ის რომ ახლა ჩვენ დისკრიმინაციას და გარკვეულ საკითხებში ჩაგვრას ისევე დისკრიმინაციით უპასუხოთ, არ მიმაჩნია სწორად. რეალურად ეს კანონი, რომელიც ჩვენ გვაქვს სახელმწიფო პენსიის შესახებ, მეხუთე მუხლი, არის ანტიკონსტიტუციური ჩვენი აზრით. სწორედ ამიტომაც იურისტი მარიკა არევაძე ამზადებს საკონსტიტუციო სარჩელს ამასთან დაკავშირებით და აუცილებლად ჩვენ შევიტანთ საკონსტიტუციო სარჩელს ბათუმში ჩამოვალთ ამასთან დაკავშირებით. მანამდე ჩვენ საკანონმდებლო წინადადება და ინიციატივა დავარეგისტრირეთ უკვე საქართველოს პარლამენტში, ველოდებით სპეციალურ ბლანკებს, რის შემდეგაც დავიწყებთ 30,000 ხელმოწერის შეგროვებას. ამაში იმედი გვაქვს, რომ დაგვეხმარებიან მოხალისეებიც, ის ადამიანებიც, ვისაც მიაჩნია, რომ მართლაც ეს არის დისკრიმინაციული და ქალებისთვისაც და კაცებისთვისაც ეს ასაკი უნდა იყოს თანაბარი და ეს უნდა განისაზღვროს 60 წლით. ამიტომაც მე ვფიქრობ, რომ ეს ინიციატივა აუცილებლად გავა და ამისთვის ჩვენ ყველაფერს გავაკეთებთ. რაც შეეხება ქალბატონო თეონა, ბიუჯეტის მხრივაც საინტერესოა, რამდენად მოერგება ჩვენ ქვეყნის ბიუჯეტი ამ ცვლილებებს და კონკრეტულად თუ გვაქვს ციფრობრივი მონაცემები, რომელსაც მაყურებელს გავაცნობთ და აუხსნით, აი ამ სიახლის და საკანონმდებლო ინიციატივის, თუ კი მოხდება რა თქმა უნდა დაკანონების შემდეგ, რა ცვლილებებს განიცდის ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტი? ესე იგი, მინდა გითხრათ, რომ რა თქმა უნდა ჩვენი ფინანსისტები იჩვლიან და გარკვეული მონახაზი ჩვენ უკვე გვაქვს. ეს თანხა რაც საჭირო არის იმისთვის, რომ 60-დან 65 წლამდე ასაკებრივ კატეგორიაში მამაკაცებზეც გაიცეს 60 წლიდან პენსია, ბიუჯეტს დაუჭდება მხოლოდ 220 მილიონიდან 250 მილიონ ლარამდე, თუმცა უფრო დაზუსტებული ციფრების პრეზენტაციას ჩვენ უახლოეს ხანებში მოვახდენთ. მე არ მინდა უბრალოდ ნებს წინ გავუსრო. მნიშვნელოვანი არის ის, რომ ის ორგანიზაციები თუ პარტიები, ვინც მართლაც წინას არჩევნოდ იძლევა დაპირებებს, რომ პოპულისტურ დაპირებებს, რომ პენსია გაიზრდება ან ასაკი უნდა დაიწიოს 55 წლამდე და ასე შემდეგ, ეს არის მართლაც პოპულიზმი. ხოლო ისასაც ჩვენ ვამბობთ, ეს რეალურად არანაირად არ არის პოპულიზმი პირიქით, ეს არის ის რეალობა, რომლის
მიღწევაც შესაძლებელი არის და რის საშუალებაც დღესდღეობით საქართველოს ბიუჯეტს გააჩნია. 15 წელს მაგათად გერმანიაში კანონმდებლობის შედეგად, კანონის შეცვლის შედეგად გათანაბრდა ასაკი ქალთა და მამაკაცთა საპენსიო, მაგრამ ქვეყანას ეს დაუჯდა, ქვეყნის ბიუჯეტი 2 მილიარდი დაახლოებით 2 მილიარდი დოლარი დაზარალდა. ამიტომ იმედია ჩვენი კანონმდებლობა ამ ცვლილებებს შეხვდება მომზადებული. Და საინტერესოა, ქავატონ თეონა, თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული დღეს ინიციატივა წარადგინეთ და საინტერესოა ალბათ ევროპული მაგალითი ან ჩვენი სამეზობლო ქვეყნების მაგალითი გექნებათ გამოყენებული, საინტერესოა რომელი ქვეყნის მოდელზე ხართ უფრო ორიენტირებული, საინტერესოა ასევე თუ გაქვთ რაიმე კონკრეტული მოდელი, რომელსაც შეესთავაზებთ ქართულ საქართველოს მოსახლეობას, აი რამე განგარიშება კონკრეტულად თუ გაქვთ რაიმე. ესე იგი, მინდა გავმიჯნოს ყველაფერს ჩვენ საპენსიო რეფორმაზე, იქ სტაჟის დამსახურების მიხედვით და ასე შემდეგ. არა, მე არ გეკითხებ უბრალოდ პლოვანობასთან დაკავშირებით. პლოვანებასთან დაკავშირებით, სოფლიოს 45 ქვეყანაში არის თანაბარი საპენსიო ასაკი ქალებისთვის და მამაკაცებისთვის. ამ 45 ქვეყანაში არიან ისეთი ქვეყნები, როგორიც არის მაგალითად ბელგია, საფრანგეთი, დანია, ესტონეთი, საბერძნეთი, იტალია, ჩვენი მეზობელი სომხეთი, მალტა, სლოვენია, ესპანეთი და ასე შემდეგ. და სწორედ ამ მე ვფიქრობ, რომ აი ეს ქვეყნები ამ ქვეყნების მაგალითის მიხედვითაც უნდა ვიხმძღვანელოთ ჩვენ და თან მნიშვნელოვანია თქვენ სტატისტიკას თუ გადახედავთ 2016 წლის სიკვდილიანობის სტატისტიკას ქესის მიხედვით, ნახავთ რომ საპენსიო ასაკამდე ქალების და მამაკაცების გარდაცვალების შკალაში შედარებით დავინახავთ რომ მამაკაცები ორჯერ მეტი მამაკაცი არის გარდაცვლილი სტატისტიკის მონაცემების მიხედვით ვიდრე ქალი საპენსიო ასაკამდე. ანუ მე საუბრობ 60-75%-ზე. წერ მაგდამ დაგისვათ კითხვა ბიუჯეტთან დაკავშირებით და კიდე მინდა დაუბრუნდა იგივე საკითხს. საინტერესოა, ალბათ იცით, რომ თუ 65 წლიდან 60 წლამდე დაიწია საპენსიო ასაკმა, მამაკაცის საპენსიო ასაკმა, ძალიან ბევრ ადამიანს მოუწევს ძალიან მალე საპენსიო ასაკი. ანუ ეს დააწება ზედმეტვითაც საქართველოს ბიუჯეტს. საინტერესოა, თუ გაქვთ, ანუ წინასწარ გათვლი ის, რომ რადგანაც მზად არის ჩვენი ქვეყანა იმისთვის, რომ კიდე პლუს 300 დამატებით მიიღოს საკუთარ ბიუჯეტზე ის ხარჯი, რა ხარჯი შეიძლება მოყვეს იმას, რომ ასაკი შეიძლება დაიწიოს 5 წლით. ამას დაემატებოდა ძალიან ბევრი პენსიონერი, რომელიც 60 წელს ძალიან მალე მიაღწევს საქართველოში. ხარით, გითხარით წეღან და ეხლაც გავიმეორებ. ეს საქართველოს ბიუჯეტს დაუჭდება 250 მილიონი ლარი. მზად არის, მე ეს მაინტერესებს თქვენი გათვლით, მზად არის საქართველოს ბიუჯეტი 250 მილიონი ზედმეტი ხარჯი გასწიოს? რა თქმა უნდა, საქართველოს ბიუჯეტში არის თანხები, ის მუხლები, სადაც შეიძლება ეს თანხები დაიზოგოს. მაგალითად, ერთ-ერთი არის, უბრალოდ მე არ მინდა დავწერო მანდ, მაგრამ ერთ-ერთი არის საჯარო სამსახურებში პრემიების გაცემა და პრემიების დაზოგვა შეიძლება საჯარო სამსახურებში და ამის ხარჯზე შეიძლება ამ თანხის გარკვეული ნაწილი შევსება. ამაზე მე უბრალოდ დეტალურად არ ვისაუბრებ, რადგან ჩვენი ფინანსისტები უფრო დეტალურად რომელი მუხლიდან უნდა მოხდეს გადმოსვლა ამ თანხების და ასე შემდეგ ამის პრეზენტაციას გააკეთებენ. მე უბრალოდ ვამახვილებ ყურადღებას იმ ძირითად საფუძვლებზე, რატომაც ჩავთვალეთ, რომ ეს საჭიროა. პირველი ეს არის ის, რომ ანტიდისკრიმინაციულად მიგვაჩნია ეს ნაწილი. მეორე არის ის, რომ სოციალური ფონდიდან გამომდინარე ქვეყანაში ჩვენ არაერთ ყოველდღიურად გვიწევს ჩვენ სოციალურ სამსახურს შეხვედრა მოქალაქეებთან, მათი გამოკითხვების, მათთან გასაუბრებების შედეგად გამოირკვა ის, რომ და ვიცით ყველა მისედაც, რომ სამუშაო ადგილები ძალიან ძალიან ჭირს საქართველოში. ამ ადამიანებს ამ ასაკობრივ კატეგორიაში მით უმეტეს უჭირთ სამსახურების მოძებნა და რეალურად ჩვენ თუ კი ამ კატეგორიის, ამ ასაკობრივ კატეგორიაში მამაკაცებს პენსიას მივცევთ, ეს ერთგვარად შეუმსუბუქებს კიდევაც ოჯახებს. ჩვენი აზრით მოწინააღმდეგეები არ გეყოლებათ მამაკაცების მხრიდან, რომელსაც არ უნდა 65 წლამდე პენსიაში გასვლა. ეს არც თუ ისე კარგია ალბათ ადამიანისთვის, როდესაც 60 წლის ასაკში ხდები პენსიონერის. თქვენი აზრით არ მოხდება მამაკაცების მხრიდან თქვენი ინიციატივის წინააღმდეგობა? ამ მსგავსი წინააღმდეგობა ჯერ ადგილი არ ქონია, ჯერჯერობით
რამოდენიმე გამოიკვეთი ის რომ რადგან საქართველოში არის უთანასწორობა და ქალები არიან დაჩაგრულები და ასე შემდეგ ეს ერთგვარი კომპენსირება ხდებაო ამითო ეს არის ერთ-ერთი არგუმენტი რასაც გვეუბნებიან და ეს ჩვენ არგუმენტად არ მიგვაჩნია რეალურად იმიტომ რომ უთანასწორობა არ უნდა დაუპირისპიროთ და შესაბამისად ამიტომ მიგვაჩნია რომ უნდა გათანაბრდეს და ეს ასაკი უნდა იყოს 60 წელი გასაგებია და კიდევ ერთი ეს ნაბიჯი არის თუ არა უმთავრესი ქალთა უფლებების დაცვის კუთხით ეს იყო ესე ვთქვათ ფრაზა რომელიც გაჟღერდა და რომელზე პასუხის მიღებაც უნდა და საზოგადოების საკმაოდ დიდ ნაწილს განსაკუთრებით იმ ნაწილს რომლებიც თვლიან რომ ქალთა უფლებები შრომით ბაზარზე სხვადასხვა მიმართულებით ირღვევა და მხოლოდ ეს არ არის თავარი დისკრიმინაცია ვეთანხმები რომ ქალთა უფლებები შრომით ბაზარზე ირღვევა მაგრამ ეს პირდაპირ კავშირში არ არის იმასთან რომ საპენსიო ასაკი იყოს განსხვავებული ქალისა და მამაკაცის თქო აი ამის თქმა მინდა მე სადაც ირღვევა იქ უნდა ვიბრძოლოთ რა თქმა უნდა ჩვენ რომ ეს დარღვევები აღარ მოხდეს და აღმოიფხროს მაგრამ საპენსიო ასაკთან პირდაპირ კავშირში არ არის ეს ყველაფერი და რატომ ცდილობენ ამის დაკავშირებას ვერ ხვდები უბრალოდ ძალიან მალე მოდის ქალბატონო თეონას ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები და ძალიან ბევრი გამოხმაურება იყო დღეს სოციალურ ქსელში რომ ეს ყველაფერი იყო საარჩევნოთ ამორჩეულის გულის მოგების მიზნით გაკეთებული შესაბამისად ალბათ ეს კითხვები აქედან წამოვიდა აი რა სიტყვით ამ ყველაფერზე რატომ მეხა და რატომ ადრე ან არჩევნების შემდეგ ეს ყველაფერი მე გეტყვით იმას რომ რადგან ეხლა არის ადგილობრივი თვითმართველობის არჩევნები ალბათ ხვდებით იმასაც რომ ეს საკითხი საერთოდ არ არის ადგილობრივი თვითმართველობის თემა და საერთოდ არ არის კავშირი ამორჩეულს ძალიან კარგად ამორჩეულს ძალიან კარგად მოქმედებს შესაბამისად მსგავსი საარჩევნო თემატიკის ანუ სოციალური თემატიკის იანვრიდან მოყოლებული ჩვენ არაერთი კვლევა გავიტან თეორიასთან გაითიშა კავშირი შევეცდებით თავიდან დაუკავშირდეთ შესაბამისად საკანონმდებლო ინიციატივა ხო და კავიტან თეორია თქვენი ხმა რამოდენიმე წამი არის მონდა და შესაბამისად შეგიძლიათ ის მომენტი ახლა 5-10 წამი არის მონდა და შეგიძლიათ თავიდან თქვათ რომ მაყურებელმა უკეთ გაიგოს ჩვენ იანვრიდან მოყოლებული არაერთი საკანონმდებლო ინიციატივა ჰქონდა და წინადადება სოციალურ დაუცველებთან დაკავშირებით თბილისში უფასო სასადილოების პროექტთან დაკავშირებით ძალიან მასშტაბური კორუფციული სქემა გამოვააშკარავეთ და ამაზე პროკურატურაში გამოძიება მიდის ან ჩვენ წინასაარჩევნოდ არ დაგვიწყია ეს მუშაობა კიდევ ერთხელ განმეორდები ერთი წელია რაც გიორგი ვაშაძე ახალი საქართველოს პოლიტიკური პარტია არსებობს და ამ ხნის განმავლობაში მუდმივად ვცდილობთ რომ ის ხარვეზები რაც არსებობს აღმოიფხროს და ჩვენ ჩვენი წვლილი შევიტანოთ ამაში. ეს საპენსიო თემაც არ არის მოკლევადიანი თემა. ეს არჩევნებამდე არ დასრულდება ეს საკითხი. ეს არის გრძელვადიანი თემა. არჩევნების შემდგომაც გაგრძელდება, იმიტომ რომ თქვენ მოგეხსენებათ საკმაოდ ვრცელი პროცედურები არის გასავლელი იგივე პარლამენტში, იგივე ხელმოწერების შეგროვება, ბიუროებზე განხილვა ამის, საკონსტიტუციო სასამართლოში კიდევ მოგეხსენებათ რომ ძალიან დიდი ხნის პერიოდი შეიძლება დაჭირდეს ამ ყველაფერს. ჩვენ კიდე ერთხელ დაუბრუნდებით ამ თემას, ქალბატონ თეონა, აუცილებლად შეგეხმიანებით, ოდესაც ამ თემის განხილვა კიდე ერთხელ მოხდება ჩვენ გადაცემაში. მანამდე წარმატებები და გისურვებ და ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენი სტუმარი. თეონა ჭალიძე, პოლიტიკური პარტია ახალი საქართველოს წარმომადგენელი. ჩვენი სტუმარი. და ეხლა მაყურება შეგვიძლია მაგ და გავაცნოთ ჩვენს სამეზობლო ქვეყანაში არსებული საპენსიო პოლიტიკა, თუ ვინ რომელ რამდენი წლის ასაკში გადის პენსიაში. შეგვიძლია ნახოთ გრაფიკა, რომელიც შეგვიძლიათ ნახოთ თურქეთის რესპუბლიკაში რა ხდება, საინტერესოა. თურქეთის რესპუბლიკაში მამაკაცებისთვის საპენსიო ასაკი არის 60 წელი, ხოლო ქალებისთვის 58 წელი. სულ 2 წელია სხვაობა. რა ხდება? ეხლა შეგვიძლია ნახოთ აზერბაიჯანის რესპუბლიკა, თურქეთის რესპუბლიკა უკვე ნახეთ. შეგვიძლია აზერბაიჯანში არის 63 წლის ასაკში გადის მამაკაცი პენსიაში, ხოლო ის 60 წლის ასაკში გადის კალბატონი. საპენსიო ასაკში. შემდეგი ქვეყანა ეს არის ეს ისევ რუსეთი. საერთოდ რუსეთი. სადაც ქალებისთვის საპენსიო ასაკი არის 55 წელი, მამაკაცებისთვის 60 წელი, როგორც ჩვენთან 5 წელია სხვაობა. ეხა შეგვიძლია ნახოთ სომხეთი. სომხეთში არის 63 წელი, როგორც ხედავთ სომხეთში. ერთადერთი ქვეყანაა, სადაც არის დისკრიმინაცია. არ არის უბრალოდ განსხვავება. კი ბატონო. და ეხლა ჩვენ შეგვიძლია როგორც უკვე აღვნიშნეთ
ახალმა საკანონმდებლო წინადადებამ არაერთგვაროვანი გამოხმაურება გამოიწვია საზოგადოებაში და საზოგადოების ნაწილი თვლის, რომ ეს კანონი კიდევ უფრო მეტად შეუწყობს ხალხს ქალთა დისკრიმინაციას შრომის ბაზარზე. ამ ყველაფერზე სასაუბროთ, ანა არ განაშოს პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის. შევეხმიანებით, მანამდე მაგდა, მე მგონი ძალიან კარგი ინიციატივაა ჩემი აზრით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი საუბარი მიდის ამ საკითხთან დაკავშირებით, ის რომ აუცილებლად უნდა იყოს თანაბარი, მაგრამ ალბათ საქართველოს ბიუჯეტის გასათვალისწინებელია ის, რომ ძალიან არ დააწვეს ჩვენი ქვეყნის ბიუჯეტს, ის რომ ძალიან მალე თუ 5 წლით კლება მოხდება ასაკის საპენსიოს, ალბათ ძალიან მალე მოხდება. ვფიქრობდი, უფრო სხვა პრობლემები მოგვარებულიყო ამ შემთხვევაში. ამ პრობლემების დარეგულირების შემდეგ გადავსულიყავით საპენსიო ასაკის გათანაბრებაზე. ამ ყველაფერზე ალბათ ანა არგანაშვილი უკეთ ისაუბრებს და უკეთესად აღვხსნის ჩვენს მოსახლეობას, რომ შეიძლება ეს კანონი იყოს კიდევ უფრო მეტად დისკრიმინაციული ქალებთან მიმართებაში. ქალბატონი ანა, თუ გყავს ხოლმე, შეგვიძლია გავესაუბროთ. მოგესალმებით, ქალბატონო ანა. გამარჯობათ. ქალბატონო ანა, ჩვენ ვესაუბრეთ თეონა ჭალიძეს, რომელმაც თქვა, რომ ეს კანონი არის მიმართული დისკრიმინაციის აღმოსაფრთხოლად. საინტერესოა, საიდან უნდა დაიწყოს დისკრიმინაციის წინააღმდეგ ბრძოლა და რამდენად შეუწყობს ეს კანონი ამ ყველაფერს ხელს? მოგესალმებით. პირველ რიგში დავიწყებ იმით, რომ საქართველოში ყველა ქალთა უფლებაზე მომუშავე აქტივისტი, რა თქმა უნდა, მხარს უჭერთ, რომ პოლიტიკაში იყვნენ მეტი ქალები, მათ შორის პარტიაში, მათ შორის პარტიულ სიებში, მაგრამ როდესაც გამოდიან ასეთი ინიციატივებით, სულ მცირე ვფიქრობ ძალიან კარგი იქნებოდა, თუ საქართველოში ფემინისტურ მოძრაობას, ქალთა უფლებებზე მომუშავე აქტივისტ და არასამთავრობოებთან გაივლიან გარკვეულ კონსულტაციებს. საპენსიო ასაკის თემა, ეს არის ძალიან კარგად შესწავლილი თემა, ისევე როგორც დისკრიმინაცია გენდერულ და სქესის ნიშნით. სამწუხაროდ უნდა ვთქვა, ძალიან მწუხარ, მაგრამ გენდერული დისკრიმინაცია და სქესის ნიშნით დისკრიმინაციას არაფერი აქვს საერთო იმ ასაკთან, ამ განსხვავებულ ასაკთან, რაც დღეს არის კანონმდებლობაში პირიქით. და მე მინდა აქ მოვიყვანო ადამიანის უფლებების ევროპული სასამართლოს ძალიან კომპეტენტური მსჯელობა არაერთ საქმეში, სადაც სასამართლო ამბობს, რომ დისკრიმინაცია იქნებოდა მაშინ, თუ ჩვენ არ დავაფასებდით იმ წვრილ და იმ შრომას, რაც ქალებს მიუძღვის. გასაგებია, მაშინ რა გახდა, ქალბატონო ანა, ამ საკითხის დღეს, ამ ინიციირების დღეს ამოყენებას? ჩვენ წინასწარმეტყველ ვისაუბრეთ, რომ თუ ეს იყო პოლიტიკური, ესე ეგრეთ წოდებული ფინტი წინასაარჩევნო, თუ უბრალოდ ეს საკითხი მწვავე დღას დღეს საქართველოში, აი თქვენი აზრით რატომ დადგა დღის წეს რიგში ეს თემა? მე როგორც მივადევნე თვალი, თქვენი სტუმარი საუბრობდა იმაზე, დიდ პატივს შემ ქალბატონ თეონას და წარმატებას უსურვებ, მაგრამ იგი საუბრობდა უმუშევრობის და დაუსაქმებლობის თემაზე. ალბათ ყველა დამეთანხმება, რომ უმუშევრობას და დაუსაქმებლობას ვერაფერთ ვერ მოვაგვარებთ საპენსიო ასაკის დაწევით, მაშინ როდესაც მთელ მსოფლიოში, ევროკავშირის ქვეყნებში არის ტენდენცია პირიქით, ანუ საპენსიო ასაკის გაზრდა, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, რომ ევროპაში არის, ასე ვთქვათ, ბევრად მეტი ხანდაზმული ადამიანი, ვიდრე ვთქვათ ადრე იყო და 2050 წლისთვის გაცილებით იზრდება მათი რაოდენობა, შესაბამისად, რა თქმა უნდა, იღებენ ზომებს, რომ გაზარდონ ეს საპენსიო ასაკი და გათანაბრების ტენდენცია არის, მაგრამ ზედა ასაკთან მიმართება, მაგალითად მოითხოვდნენ ისინი, რომ ვთქვათ 65 წელი ყოფილიყო ქალებისთვის, მაგრამ აქაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ სასამართლოს მსჯელობით სტრასბურგის სასამართლო ამბობს, მანამ სანამ ქვეყანაში არის უთანასწორო შრომითი პოლიტიკა და შრომითი გარემო ქალებისათვის, მანამდე ეს არ უნდა შეიცვალოს. რა თქმა უნდა, კი, ეს აღიარებულია, ქვეყანას აქვს მიღებული არაერთი დოკუმენტი, არაერთი კვლევა, გაეროს აქვს საქართველოს მიმართ გაცემული რეკომენდაციები შრომით ბაზარზე უთანასწორობის შესახებ. ეს ეხება მაგალითად ქალების გასვლას დეკრეტულში, რა დროსაც ისინი წყვენ კარიერას და შემდეგ ვეღარ ბრუნდებიან იგივე კარიერის ნაკლები აურებას, ეგრეთ წოდებული pay gap-ის ფენომენს, ქალებისათვის ყველა იმ, ასე ვთქვათ, ნაკლები უპირატესობის შეგრძნებას, რაც მათ აქვს შრომის ბაზარზე. არ შეიძლება ამის უგულებ
ბელყოფა და ფაქტობრივად აი ხა უკანასკნელება გვეუბნება რომ ქალები ორჯერ მეტ შრომას წევენ რადგან მათ უწევთ როგორც სახლში ბავშვების გააზრდის ხანდაზმულების მოვლის ისე სრულფასოვანი კარიერის შეთავსება აი ამის უგულებელყოფა ნიშნავს რომ სამწუხაროდ ინიციატორი გენდერული თანასწორობის საკითხებს არ ითვალისწინებს გავიტოვე თქვენ ამბობთ რომ ჯერჯერობით ადრე ამ საკითხზე საუბარი საინტერესოა როდის უნდა დავიწყოთ ამ საკითხზე საუბარი რა უნდა გამოსწორდეს ელექსი და შემდეგ დავიწყოთ ამ საკითხზე მსჯელობა. აი ის შემდეგ უნდა დავიწყოთ მსჯელობა. კი, პირველ რიგში ჩვენ უნდა გავიხსენოთ რომ როდესაც რამდენიმე წლის წინ საქართველოს შრომის კოდექსში შევიდა ცვლილებები, იქ არისო გენდერული თანასწორობა გათვალისწინებული, ჩვენ დაგვირდნენ შემდეგ ტალღას ცვლილებებს, რომელიც მას შემდეგ არ განხორციელებულა, რა თქმა უნდა, ამით უნდა დაეწყოთ ეს ინიციატივა, ანუ ქალთა შრომითი უფლებების დაცვით და თანასწორობის მიღწევით. გარდა ამისა, გავიხსენოთ ქალების მდგომარეობა სოციალური დაცვის კუთხით, ხო? დღეს რა მდგომარეობაში არიან მარტოხელა დედები, რომელთაც ფაქტობრივად არანაირი მხარდაჭერა არ აქვთ. ხანდაზმული ქალები, რომელიც ძალიან ხშირად საკუთრების გარეშე რჩებიან ქუჩაში ან ინსტიტუციებში და მათ აქვთ გაცილებით დიდი რისკი, რომ ძალადობის ხვეპლი გახდნენ, ან იგივე დევნილი ქალები, შეზღუდული შესაძლებლობის ქალები, თუ მართლა უნდა პარტიას, რომ გენდერული თანასწორობის კუთხით გარკვეული ღონისძიებები გაატაროს, მოდი დაიწყოს იმით, რაც არის რეალური პრობლემა. უმუშევრობას და უსაქმებლობას ვერც ერთი ექსპერტი ვერ გეტყვით, რომ საპენსიო ასაკი. მოდი, ქალბატონო ანა, თქვენ გვინდა რომ დარჩეთ, ჩვენ გვინდა ეხლა ნახოთ გამოკითხვა, რომელიც ჩვენ ქუჩაში ჩავწერეთ ადამიანებს, რომელსაც კითხეთ თუ რას ფიქრობდნენ ამ საკითხთან დაკავშირებით და ძალიან კარგი იქნება თქვენი შეფასება მოსახლეობის პასუხის შემდეგ, ნახოთ რას ფიქრობს მოსახლეობა და შემდეგ დაბრუნდებით ისევ თქვენ თანეთაც სასაუბროთ. იცი თუ არა რამდენია საპენსიო ასაკი საქართველოში? Ну, ქალისათვის 65, ხო ისეა. Да, მამაკაცისთვის 60 და 65. 65 წელი. კაცი და ქალი 60 წელი. ეს 65 წლიდან იწყება. ეს 65. იცით თუ არა რამდენია საპენსიო ასაკი? ვიცი. დაახლოებით, როგორც ვიცი, 65 წლიდან არის ესე. ქალებისთვის 60 და მამაკაცებისთვის 65. რა ასაკში უნდა გადიოდეს ადამიანი პენსიაზე? Ну, ცოტა უფრო ახლოს რო იყოს 60, 55 ქალი და ასე 60 მამაკაცი. ზუსტად მაგას აკიდამდე და. კარგია 65 კაცი, 60 ქალი. 54 ესე უნდა იყოს. მე მგონი საქართველოს ბიუჯეტიდან გამომდინარე 70 და 65. 55. ვემხრობი იმას, რომ გათანაბრდეს და ორივე 60 წელს დავიტეს. უნდა იყოს თუ არა თანაბარი ქალებისა და კაცის საპენსიო ასაკი? არა, არა. არა. არათა შემთხვევაში. ერთი და იგივე უნდა იყოს. კი, უნდა იყოს. შესაძლებელია იყოს მასიც. თქვენი ეს განსხვავება რითი არის განპირობებული? მამაკაცის და ქალის ფიზიოლოგიის განსხვავებით. ფიზიოლოგიური და ადამიანების ქალი და მამაკაცი განსხვავდებიან დედა ერთმანეთისგან. იმიტომ რომ ქალი მაინც ბავშვ ბადებს, ზრდის, თან მუშაობს უმრავლესობა, რომ წარმუშავდეს მაინც საჭმელი, სასმელი, გადაცვა. კაცსაცა კი, მაგრამ კაცის ნაგუშკა სამსახურია, მოდის, იმუშავე, მიდის სახლში. დაანჩენი ქალის ფუნქცია და ამიტომ ქალი ნაკლებად არ შეიძლება მეტად იღლებოდეს და უფრო ადრე მოტყდეს, ვიდრე მამაკაცი. ქალი სუსტია, ოჯახს ჭირდება. ყოველ შემთხვევაში ქალი ადრე უნდა გადიოდეს. საქმე იმაშია, რომ ქალის ორგანიზმი 60 წლისთვის უკვე საკმარისი ასაკია, რომ გავიდეს ფიზიკა. მამაკაცი კი 65-დან. თარაეთ გვანეوانი შეფასებები ქონდა მოსახლეობას ქავტონა ანა მაგრამ მათი უმეტესობა თვლის მაინც თვლის რომ თანაბარ პირობებში უნდა იყვნენ ამ შემთხვევაში და უნდა იყოს ერთი და იგივე საპენსიო ასაკი რომ შევაჯამოთ ქალბატონო ანა ეს გამოკითხვა თუ შეიძლება მე ვიტყოდი რომ გამოკითხვას ძალიან მნიშვნელოვანია რა თქმა უნდა ახდეს მათი ინფორმირება ვინაიდან აქ ძალიან სწორედ იყო ნახსენები საბიუჯეტო საკითხებით ქალთა გადატვირთულობის საკითხით ქალთა კარიერის ასე ვთქვათ მოწყვეტის საკითხით ოღონ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ჩვენს ასე ვთქვათ გამოკითხვაში მონაწილე პირებს მიეცეთ ის ინფორმაცია რაც დგას საკითხის უკან თუნდაც როგორ ვჯერობს სამართლო თუნდაც ტენდენცია საით მიდის თუ
ფუნდეთ რეგისტურია ჩვენი ბიუჯეტისთვის მასაკის დაწევა. მე დარწმუნებული ვარ, თუ სახელმწიფო უწყებების წარმოადგენები თავიანთ საბიუჯეტო გაცვლებს წარმოადგენენ, იმ პირობებში, როდესაც მოგახსენებთ, რომ უახლოეს წლებში გაიზრდება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა რეგისტრირებული რაოდენობა, იმიტომ რომ დიდი რეფორმა მიმდინარეობს და დაახლოებით ალბათ მინიმუმ 100,000-ით, ანუ აი ამ პირობებში რამდენად რეალისტურია ასეთი კანონპროექტის მიღება, მე ნაკლებად წარმომიდგენია და ძალიან მწუხარო რომ ასე აი ამაზე იხარჯება ეს გენდერული თუნდაც თანასწორობისთვის მიმართული ენერგია, რაც ამ პარტიას უნდა ჰქონდეს. მე დარწმუნებულია, რომ მათ ქალთა ორგანიზაციას გაცვლებით უფრო რეალურ პრობლემებზე შეუძლიათ უფრო ეფექტურად მუშაობა და რა თქმა უნდა ქალთა ორგანიზაციებით მზადვართ, რომ ვესაუბროთ ამაზე. იმედია გაითვალისწინებენ თქვენს რეკომენდაციებს. ანა არგანაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის იურისტი იყო ჩვენი სტუმარი და ჩვენ შეგვიძლია მაყურებელს ვაჩვენოთ რა ხდება ევროპის წამყვან ქვეყანაში და როგორ არის იქ გადანაწილებული ქალთა და მამაკაცთა საპენსიო ასაკები. ნახოთ საფრანგეთში რა ხდება, როგორი ვითარებაა საფრანგეთში, როგორც ჩანს მამაკაცის და ქალის საპენსიო ასაკი განისაზღვრება 35 წელი და 4 თვე. საინტერესოა ეს 4 თვე რა ცვლის. ესპანეთია, შემდეგი ქვეყანა, აქ 65 წელი და 5 თვე. აქაც სანაპარო პირობებია. კი ბატონო, ეხლა ნახოთ გერმანიაში რა ხდება, გერმანიაში 65 წელი და 5 თვე. როგორც ვთქვით, 65 წელი ევროპაში ითვლება ოპტიმალურ ვარიანტად. იტალიაში რა ხდება? ისევ 65 წელი და 66 წელი ამ შემთხვევაში, ანუ 1 წელია სხვაობა. საბერძნეთში რა ხდება? საბერძნეთში არის 67 წელი ორივე. ესე იგი ევროპაში გაცნობით უფრო მაღალია ვიდრე ჩვენთან. და ბოლოს ნახოთ ამერიკაში რა ხდება. დემოკრატიის შუქურაში ხდება არის 66 წელია. და ახაც არანაირი განსხვავება. ერთად განვითარებულ ქვეყნებში, მაგრამ როგორც აღმოჩნდა დავაკვირდი, ყველგან არის თანაბარი პირობებში ქალის და მამაკაცის შესაბამისად, ალბათ ჩვენი ქვეყანაც, როდესაც გახდება განვითარებული ქვეყანაში, ეს ყველაფერი მოგვარდება. ყველა ის პრობლემა, რომელიც ქალბატონმა ანა მახსენა, შესაბამისად უნდა მოგვარდეს. სხვა ის პრობლემები, რომელიც ქალებს აწუხებს საქართველოში და შემდეგ შეგვიძლია საპენსიო ასაკზე ვისაუბროთ, ასე რომ შესაძლებელია ყველაფერი კარგად იყოს და ეს დისკრიმინაციული განსხვავებაც აღმოიფასა საქართველოში.